მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი საინტერესო მოგზაურობით და ვიწყებთ მოგზაურობას არც მეტი არც ნაკლები ირანში. დღევანდელი ვიდეო ცოტა განსხვავებულად დაიწყება, როგორც ტრადიციულად ვიწყებ ხოლმე თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან. ესე ვერ დავიწყებ ამ ვიდეოს, რადგან წუთი მივედი პირდაპირ ჩემ ფრენაზე და რო არ დამეგვიანა, მოკლედ პირდაპირ გამოვფრინდი და მოკლედ გზას არც ისე დიდი ხანი დაჭირდა, დაახლოებით საათნახევარში ჩამოვედი. აქამდე ბილეთი დამიჯდა $90 და სიმართლე გითხრათ, ცოტა გაოცებული დავრჩი ირანული ავიახაზებით, იმიტომ რომ ამ $90 წარმოიდგინეთ საჭმელით შედიოდა და მერე უფასო ჩაიც მოგვიტანეს და რაც ყველაზე მთავარია 30 კილოგრამიანი ბარგით შედის და პლუს კიდე ხელბარგიც, რაც დამეთანხმებით, რომ ძალიან იაფია და ძალიან კარგი ფასია. სიმბარათიც ძალიან მარტივად ვიყიდე, იმიტომ რომ ინტერნეტს უფასოდ არავინ მაძლევს ჯერჯერობით. მაგრამ იმედია მომავალში გამოსწორდება ეგეც. და რაც ყველაზე მთავარია, მთელი ამ მოგზაურობის განმავლობაში, როგორც კი გაიგეს ირანში, რომ უნდა ჩამოსულიყავი და მე მოგზაურა, ფერეიდნელმა ქართველებმა გამოთქვეს ძალიან დიდი სურვილი, რომ დამხმარებოდნენ, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. და ეხლა ველოდები ერთ ქართველს, რომელიც მომაკითხავს აქ მანქანით აეროპორტში და უკვე წამიყვანს ქალაქის ცენტრში და შევეცდები, რომ ისეთი ნორმალური და ბიუჯეტური სასტუმრო ვნახო. 2 დღე დავრჩები დედაქალაქ თეირანში. შევეცდები კარგად დავათვალიერო, თქვენს განახოთ რა ხდება თეირანში და მერე უკვე გავუყვეთ გზას ირანის პირდაპირ შუაგულისკენ. მოკლედ წინ ძალიან საინტერესო დღეები გველოდება, ძალიან საინტერესო მოგზაურობა გველოდება და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რომ ეს ვიდეოები არ გამოგჩეთ, ამ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ აუცილებლად და რა თქმა უნდა ძალიან ბევრ კომენტარებს ველოდები თქვენგან. და მინდა ვიდეო დავიწყო კიდევ ერთი სასიამოვნო ინფორმაციით. ამ ვიდეოში არ ვიქნები მარტო, ამ ვიდეოებში ჩემთან ერთად იქნება Ultra Human Ring Air. ეს არის smart ბეჭედი, რომელიც უკავშირდება ტელეფონს და მთელი დღის განმავლობაში და ღამის განმავლობაში, მოკლედ ყველა მნიშვნელოვან პროცესებს აკონტროლებს შენს ორგანიზმში. დეტალური ინფორმაცია ამ ბეჭდის შესახებ, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერაში იქნება და ბევრ საინტერესო რაღაცებს გზადაგზა მოგიყვებით კიდე ამ ბეჭდის შესახებ, რა შეუძლია. და ასევე კიდევ ერთი სასიამოვნო ინფორმაცია, გამოჩნდა კომპანია, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ ჩემი ეს ირანში მოგზაურობის ვიდეოები თავიდან ბოლომდე დაეფინანსებია, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მათ. ეს არის კომპანია Maxwini. დეტალური ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერაში იქნება და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ კომპანიას, რომ გამოთქვა სურვილი, რომ დაეფინანსებია მთელი ეს საინტერესო მოგზაურობა. ხოლო ჩვენ წავიდეთ ახლა და ერთად დავათვალიეროთ თეირანი. დავიძარით თეირანისკენ, მომაკითხეს და გაგაცნობთ ამ ადამიანს, ბატონი თემური. ძალიან დიდი მადლობა მართლა, იმიტომ რომ ესეთი ყურადღება და რაღაც ძალიან დასაფასებელი. ერთ პატარა ქალაქში გამოვიარეთ, აეროპორტი თეირანიდან საკმაოდ შორს არის, დაახლოებით 70-80 კილომეტრი არის წარმოიდგინეთ აეროპორტიდან და ერთ პატარა ქალაქში შემოვიარეთ, ეხლა როგორც დაახლოებით რუსთავი, ეგრე. რაც პატარა საქმე ქონდა მერავს და ისევ ჩამოსასვლელი რო არ ყოფილიყო, მოკლედ გამოვყევი მე. გზაში საკმაოდ საინტერესო დიალოგი გქონდა, მაგრამ კამერას მაინც არ ვთავ, რომ რავი, არ შევაწუხო ადამიანი ზედმეტად და ესე მოგიყვებით, მოკლედ ეხლა გადავამოწმე ეს ინფორმაცია, რომ ირანში მართლა არის თუ არა გაროზღვა, დასჯის ერთ-ერთი მეთოდი, იგივე მათრახით ცემა, რავი, როგორც გინდათ ისე დაარქვით. მოკლედ, მაგალითად სასმელი რო გიპოვონ მანქანაში ან რავი სადმე, არის ან $1000 ჯარიმა, ან 75 როზგი. წარმოიდგინეთ რა, რომელიც გინდა უნდა აირჩიო რა. ნუ თუ ფული გაქვს $1000 გადაიხდი და თუ ფული არ გაქვს 75 როზგი მოგხვდება ზურგზე რა. ესეთი ამბავია. მერაბს რო ველაპარაკებოდი, მეც მქონდა მსგავსი პრობლემა, საქართველოდან შემოვდიოდიო და საბარგულში მედო სასმელი მიპოვესო და მოკლედ ესეთი არჩევანის წინაშე ვიყავიო და მოკლედ ბოლოს $1000 გადაიხადა რა. სხვა გზა არ ქონდა. მოკლედ ესეთი ამბავია, იცოდეთ რომ ირანში სასმელი არ ჩამოიტანოთ არავითარ შემთხვევაში.
დავიძარით ეირანისკენ და თან დავაგემოვნოთ ირანული ფუნთუშა. დანიურ ბულს ეძახიან ამას ისე. გემრიელია და ტკბილი არის ძალიან. მეგობრებო, აი ხლა მოვდივართ ეირანისკენ და მოკლედ მაგარი რაღაც გითხრათ რა. საწვავის ფასი ირანში 10 ლიტრა. 10 ლიტრა. წარმოიდგინეთ 10 ლიტრა 1 ლარი საწვავის ფასი. ზუსტად. მაგრამ ეს იმიტომ ხდება, რომ ირანს სანქციები ადოს და ოფიციალურად ნავთობის გაყიდვა არ შეუძლია და შესაბამისად ადგილობრივ ბაზარზეც მოქმედებს და რა ვიცი, სხვაგანაც ვერ გააქვს და ალბათ აგიტომაც არის ეს. მოვადექით ეირანს და აქაც კაი საცობები დაგვხვდა. საქართველოდან ჩამოსული ახლა დიდად კი არ ვარ გაკვირვებული, მაგრამ აქაც მაგარი საცობებია. ეხლა პირველი გეგმა რაც არის, ვეძებ სასტუმროს მოძებნა არ არის მარტივი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ბუკინგი და მსგავსი საიტები აქ დაბლოკილია, არ მუშაობს, ასე რომ ესე მიწევს ძებნა. რა ძირითადად ადგილობრივი აპლიკაციები არის, რომელიც სპარსულად ხო? ხო, სპარსულად. სპარსული აპლიკაცია. მოვძებნით. ფიზიკურად მე მარტო ვერ გავერკვევოდი. დაივიწყეთ თბილისური საცობები. საცობი ყოფილა ეს ირანში. არ ვიცი, თან დიდი ქალაქია და მოკლედ რავი გადაადგილება არის, რა ვიცი, ძალიან რთული. ალბათ უკეთესი არის მეტროთი გადაადგილება და მაგიტომაც როგორც ამბობენ ირანში მეტროები საკმაოდ მოწესრიგებულია. და მაგასაც ხვალ განახებთ აუცილებლად. როგორც იქნა ჩამოვედი მანქანიდან მეგობრებო, იმიტომ რომ რა ვიცი, 1-4 საათი არის მოკლედ საცობში ვარ რა. აქ ყოფილა ძალიან მაგარი საცობები, რავი, ნამდვილად არ ველოდებოდი. მოკლედ ვიდრე სახლში წავალთ, ეხლა შემოვიარეთ ერთ პარკში, სადაც ადგილობრივები სეირნობენ, ერთობიან, ხმებიც გესმით ალბათ მუსიკის. შევალ ეხლა და ვნახავ, საკმაოდ საინტერესო და კარგი ადგილი არის და ეხლა მოვინახულოთ. ესე ამაზად გამოიყურება აქაურობა, ძირითადად რაღაც სხვადასხვა საბავშვო გასართობებია. ოსპი და ლოვიო და ყველაფერი არის. მუხუ და ოსპი და ერთად არის არა? ირანული საჭმელებია. აი ესეთი ტრადიციული საჭმელები არის და რა თქმა უნდა რამეს აუცილებლად დავაგემოვნებ ეხლა. მეორე ეს მესამე urțis taplicuia urții რაღაცნაირად მანილია. სცენარია ხო რა? ხო. ესეც 40 ml სცენარია. ეს ამასაცია. ხო, ბრეწეულის საუსია რა. ჩვენთან კვაწარახივით გასინჯე კაია. ბრეწეულის ეს არის ბროწეულის соуსი, ეხლა როგორც მითხეს და მასინჯებენ და ვნახოთ აბა. განგემლიერი. მშავია, მაგრამ ჯემივითაა რაღაც. ძალიან კაი. ნახშირებით ეს აი ესეთი გულაობებია საღამოობით ეირანში. მოკლედ ეხლა უნდა დავაგემოვნოთ ესეთი რამე, აქ არის თონესავით, როგორც ჩვენთან თონე არის, აქვე წყვება ცხელი პური და მე უკვე აქედან არჩევ რაღაცებს. შარჭამანდი რაღაცნაირ სუპია. სპარსულად ოშ. სპარსულად ქვია ოშ. ესეთი სუპივით არის, მოკლედ. ეს უნდა გადაურიო ეხლა კარგად და ცხელ პურთან ერთად მივირთო. აბა ვნახოთ როგორია სპარსული სუპი, ხო, ესე დაუძახე. კარგად არის. ტიტნის გემო, ტიტნაცა აქვს, ხო? ძალიან გებრიელი.
ძალიან გემრიელია. ბევრი რაღაცები არის ერთად არეული. ბევრი გემო იგრძნობა, მაგრამ პიტნის გემო აქვს ყველაზე მეტად რა. აი პიტნის გემო პირდაპირ მოდის და რავი, ძალიან გემრიელი. ცოტა სიცივეა გარეთ, უფრო თბილად რომ ეცოს უკეთესი იქნება, მაგრამ კაია. წავედი ახლა უცებ მივიყვანო ეს ბოლომდე, იმიტომ რომ გარეთ ძალიან ცივა და მერე დაგიბრუნდებით კიდე. კარგი სიცივე ყოფილა ირანში, მე მეგონა რომ უფრო სითბო დამხვდებოდა, ასე რომ ცოტა ისე შეუმზადებლად წამოვედი, მაგრამ აი სიგრილე ყოფილა. კარგად ჭამე, გემრიელი იყო მომეწონა. პირველი კერძი მოკლედ ირანში რაც დავაგემოვნე, რავი, 10-დან 10. აი ესეთი ადგილია, მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი გამოდის, სეირნობს და საღამოს დროს ატარებს. მითო ქვერიდან ხო წყალი გადის და ესე ცოცხლია წითლები, ხო? და იმ ისემეზე აბოატაში. ანუ აქედან წამოვიდა რომ ეს წითლები ცეცხლის სპონჯი, ხო, ცეცხლთან ასოცირდება და ქვემოთ წყალი არის. წავალ ახლოდანაც სახელიც აქედან გამომდინარეობს. ირანელი გოგოს პროექტი. ხო, ინჟინერი ყოფილი. ეს რომელ წელს არის აშენო? მე მგონი 10 წელი არის, 10-12 ხო. არც ისე დიდი ხანია. ეს ხიდი არის სართულებად. როგორც ხედავთ, ჩვენ ვართ ახლა სულ ზემოთ და ქვემოთ ამის გარდა კიდე არის 4 სართული. და აი ესეთი ხედი იშლება თეირანზე. საკმაოდ დიდი ქალაქია, მეგობრებო, თეირანი რა. ხვალ რა თქმა უნდა ყველაფერს კარგად მოგიყვებით. დღეს დავისვენებ, ცოტა აზრებს დავალაგებ და ხვალ ყველაფერს კარგად მოგიყვებით ამ ქალაქს. აი როგორც ხედავთ, ჯერ კიდე თოვლი დევს ძირს. დღეს სასტუმროში ავრჩები, მერაბმა დამპატიჟა თავისთან სახლში. მოკლედ ძალიან დიდი პატივი მცა ამ კაცმა დღეს. ძალიან მთხოვა რომ წამოდიო და მოკლედ რა ვიცი, შემთვისაც საინტერესო იქნებოდა მენახა როგორ ცხოვრობენ, რა საქმიანობენ, უკეთესად გამეცნო ეს ადამიანები და ამიტომ დავთანხმდი და მოკლედ დღეს წავალ მერაბთან სახლში. დავიცნობ მერაბის ოჯახს და მოკლედ რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ ვიდეოს როცა უყურებ მერაბს. და რავი, აი ზუსტად ესაა მეგობრებო, რის გამოც ძალიან მინდოდა ირანში მოგზაურობა, განსაკუთრებით ფერეიდნელ ქართველებთან, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი როგორი სტუმარ მასპინძლობას იცოდნენ და როგორ დახვედრასაც მომიწყობდნენ და რავი, მოკლედ აი ძალიან დიდი მადლობა ყველას და ჯერ კიდე წინ ისეთები გველოდება, რომ ჯერ სათხართ, მოკლედ არხი გამოიწერეთ აუცილებლად. მოვედით მეგობრებო, როგორც იქნა, არ ვიცი რა გითხრათ, საათნახევარი დაჭირდა ფრენას თბილისიდან თეირანამდე და დაახლოებით 7 საათი დაჭირდა აეროპორტიდან სახლამდე, ისეთი საცობები იყო. ნუ რა მართალია სადღაც გავიარეთ, გამოვიარეთ, მაგრამ მაინც. მოკლედ ახლა ამოვბარგდები, ჩემ რაღაცებს ავიღებ და მერე უკვე ავალთ სახლში და მოკლედ რავი, შეძლებს დაგვარად როგორც მოვახერხებ, გადავიღებ, იმიტომ რომ ნუ არ მინდა რომ ზედმეტად რავი მოვაბეზრო ამ ადამიანებს. ისედაც ძალიან დიდი პატივი მიცეს. აი ესეთ დაუბინავდი მეგობრებო, ესე გამოიყურება ჩემი ოთახი. საკმაოდ ლამაზი და პატარა კოხტა ოთახი შემხვდა მოკლედ დღეს რა. დღეს ალბათ ძალიან გამოვიძინებ, დავისვენებ, იმიტომ რომ ძალიან გადავიღალე და ხვალიდან ძალიან საინტერესო რაღაცები გელოდება წინ. დარწმუნებული ვარ. დილამშვიდობის მეგობრებო, ესეც ჩვენი მეორე დღე უკვე ირანში. გამოვედი გარეთ, დღეს ცოტა განსხვავებულად გადავადგილდებით, იმიტომ რომ გუშინ როგორც ნახეთ, თქვენს მანქანის გადაადგილებას დიდად აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ფაქტურად მთელ დღეს საცობებს კარგავ. მოკლედ დღეს მეტროთი და ესე საზოგადოებრივი ტრანსპორტით მივალთ რამოდენიმე საინტერესო ადგილს მოვინახულებთ ირანში და საინტერესო რაღაცებსაც მოგიყვებით. ასე რომ თქვენ რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა.
ჯერჯერობით საკმაოდ სიმშვიდე და სიწყნარი არის ქალაქში, არც აცობები არ არის. როგორც ჩანს, ჯერჯერობით არ დაწყებულა სამსახურები. აი ესე მუშაობენ ირანში ტაქსები, მეგობრებო. მოკლედ ესეთ განან მეტროს იძახიან და როგორც კი 4 ადამიანი შეგროვდება ტაქსში, უბრალოდ მეტრომდე მიყავთ რა. ბევრი ფეხით არიან. მოვედით მეტროს სადგურზე და ახლა ვნახოთ როგორი მეტრო არის ირანში, იმიტომ რომ როგორც ვნახე ინტერნეტში ერთ-ერთი ყველაზე მოწესრიგებული მეტრო ყოფილა ირანში. რადგან ძალიან ბევრი ადამიანი იყენებს ყოველდღიურად. და ახლა ჩვენც ვნახოთ. სხვათა შორის ტაქსები და გადაადგილება ირანში ძალიან იაფია, რადგან საწვავი არის იაფი და ისედაც გაჭირვება არის. წარმოიდგინეთ, ტაქსით აქამდე დაახლოებით არის 1-10 კილომეტრი გამოვიარეთ და ერთ ადამიანზე ქართულ ფულზე რო გადავიყვანოთ 1 ლარი გამოდის რა. რაც რავი ძალიან იაფია. ირანშიც როგორც ბევრ მუსულმანურ ქვეყანაში გაყოფილი არის ქალების და კაცების ჩასაძრომი, რო იცოდეთ. აი ამ გამყოფის იქით უკვე მარტო ქალები დგანან, ამის აქეთ კაცები, ასე რომ ცალ-ცალკე ვაგონებში შედიან. ადგილი დავიკავეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა უცებ და უნდა მოვასწროთ შესვლა. ერთი ესეთი საინტერესო ფაქტი კიდე კაცებს არ აქვთ რა თქმა უნდა უფლება შევიდნენ ქალების ვაგონში, მაგრამ ქალებს შეუძლიათ შემოვიდნენ იმ ვაგონში, სადაც მარტო კაცები არის. რავი, ესეთი უცნაური წესი. მაგარი რაღაც უნდა გითხრათ, ეხლა კარგი იდეა არის სხვათა შორის რა. აი ჩემს უკან ეხლა შენობას რო ხედავთ, ეს არის სასამართლო შენობა და აი ეს მაღაზიები ჩემს უკან რაც არის ჩაყოლებული, ამ ფართებს თვითონ სასამართლო აქირავებს და პატარა შემოსავალიც არის რა. ჩვენიერი იდეა არის. აი ტყუილა რო არ გაცდეს ამ ხელა ტერიტორია, მოკლედ აგერ მაღაზიებს აქირავებენ პირდაპირ. როგორც გავიგე, ირანში ხუჩაბათი და პარასკევი არის დასვენების დღე და ამ დღეებში გამოდიან ქალები საყიდლებზე და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს ხუჩაბათი არის აქ და დღეს ძალიან ბევრი ხალხს ელოდებიან ბაზარში. ანაბი. ეხლა განახებთ როგორ უნდა დაახურდაო დოლარი ირანში. ეს არის ოქროს ბირჟა, მეგობრებო და აი აქ ახურდავებენ დოლარსაც. საქართველოს ოქროსთან აკავრო უფრო ხარისხიანია. ფასი როგორ არის? ორი მიზეზი და განსნეგად. ფასს რაც შეეხება, როგორც ნახულობ, დიდი განსხვავება არ არის საქართველოსთან შედარებით, დაახლოებით იგივე ფასი არის ოქროს. 20,000-იც არ გამოდის. 1,200-დან იწყება და ვეძებთ ეხლა ადამიანს, ვინც დაგვიხურდავებს დოლარს. 24 მილიონი და 600. 24 მილიონები. ჩვენი თბილისი ნახევარ თბილისი შეიძინა. აი კიდევ ერთი მიზეზი, რატომ უნდა გქონდეთ ჩემი არხი გამოწერილი, მეგობრებო, მოკლედ, რო ჩამოვედი აეროპორტში, ძალიან ცოტა დავახურდავე და ეხლა გამოვედი ქალაქში თანხის დასახურდავებლად. $300 გამოვიდა დაახლოებით 24 მილიონი ირანული ფული, წარმოიდგინეთ 24 მილიონი. ეხლა ანგარიშზე მაქვს 24 მილიონი, რო იცოდე. მოკლედ, ქეშად აქ არავინ არაფერს არ აკეთებს და ძალიან რთული არის 24 მილიონის წარმოიდგინეთ ჯიბით ტარება, ძალიან არაკომფორტული არის და ამიტომ აი ესეთი ბარათი არის. ეს არის ირანული ბარათი. აქ სანქციების გამო სხვა საერთაშორისო ბარათები არ მუშაობს არც ერთი. და აი ამ ანგარიშზე ახლა მაქვს 24 მილიონი რა. მოკლედ გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი და კიდე ერთი
საინტერესო რაღაც, რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ძველ $100-იანებს, მოკლედ აქ ძალიან ისე ახურდავებენ, თუნდაც უნდა იყოს ახალი $100-იანი, რომელსაც შუაში აქვს ლურჯი ზოლი. ეს გაითვალისწინეთ აუცილებლად რა. ესეთ ძველ $100-იანს თუ ჩამოიტანთ, აუცილებლად დააკლებენ ცოტა პროცენტს რა. მოვედით მეგობრებო, ეს არის ქალაქის ერთ-ერთი უძველესი და ისტორიული ნაწილი, ეს არის ტაჯრიშის ბაზარი, რომელიც მდებარეობს ქალაქის ყველაზე ჩრდილოეთ ნაწილში. ეს არის ადგილი, რომელიც აუცილებლად უნდა მოინახულოთ თუ აქ ჩამოხვალთ, იმიტომ რომ ეს ადგილი აერთიანებს მთელ სპარსულ და ირანულ კულტურას. რა თქმა უნდა, ეს ადგილი ასევე ცნობილია თავისი ვიწრო გასასვლელებით და ფერადი დახლებით. ეს ყველაფერი ამ მაღაზიაში არის ხელნაკეთი ირანული. اونجوری تو میروی انتظارا ببینی خیلی سختیه. აი დაახლოებით ფასი რა არის იმის? مثلا اون الان فرمود که به ما نشون دادی سرویسه یا میتونه سرویس باشه میتونه تک باشه تلکت قیدی این میشه تکش اینجوری نخه تلکر میتونه تلکت اون مثلا اون سرویس. یه دونه رو چند میفرمایید قیمتشو بهش بگم 3950 اون 950 $50 به دلار بهشون بگم گفتم 50 تا $50. اون თავის سه تا داری მასალა არის ის აკლემის ძვალის მები თუ აკლემის ძვალით یا مثلا اینا رو აი بهش შიდა მხარე میگن არის აკლემის თვალე ეს ხო არის. აკლემის ძვალით არის ცეცხლი გადაღება اینا رو مثلا بهش میگن سنگ فیروزه ხო ببینید ის ფირუზის ქვია ამას თავის ქუას საბადოიდან არის بعد ხო که آماده میشه خب ببین بعد ფირუზი საქართველოს ჩინას ვაგე დავამიდი კი, ადრე კი, ხო მე რო დამზადების ესე გამოდისო ეს اینا همه به این حالته کار دست $400 გამოდის ეს ნარდი გამოდის $400 ხო? ეს ძვალი არის ესეც? ის ქუარი მარმალილო რაღაცა ხო მარმალილო ქუარი და ჯენსეჩ ვაიმოდით ასია چوب راشه ხო اینا خط این صدفه და ის თავის ხის ჯოხი არის ქართული რა اینا همه صدف خرطولی درباری اینا هم که جوخیه. خاتمه دیگه برنج و استخون و شتر رو ხო ის არის ხო ქუა და ის რაც გითხარი აკლების ძვალების მეითია გამოთვლილი და სხვადასხვა ისპანეთშია დამზადებული ნახე ის همه کار دستی ის ალავერდი ხანის მე უნგულაძეს ხიდია ეს აჰა ამ ხიც მოვიდა. ახლა ვნახავთ ამას ამასაც ვნახავთ ეს თავის გერდით არის ამა ორი ერთად არიან ეს ხიდი ცოტა მანძილით მეორე ხიდია جاتوبان اینجا აი ესე ჩაითაც გაგვიმასპინდნენ მაღაზიაში და ყველაფერი კარგად გაგვაცნეს და სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გამოყენებადი ხე რომელიც ყოფილა ირანში საქართველოსდან შემოდის და მოკლედ ძალიან ხარისხიანი ქართულ ყოფილა. პიცერი ხო აი ეს ხიდი სხვათა შორის ამ ნარძე რაც ახატია ეს არის ძმები უნგილაძეების აშენებული ხიდი რომელსაც ისპანეთში რო ჩავალთ იქ მოვინახულებთ რა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სანახაობა არის ქალაქ ისპანეთში და ზოგადად ირანშიც და მოკლედ ყველა მიცის რომ ეს ხიდი არის ქართველი ძმების აშენებული აი ესეთი მარკეტები მოკლედ ძალიან ბევრი არის ამ ბაზარში ყველაფერი ხელნაკეთი ხელი საქმე ამაზე აი ესეთი მაღაზიები არის ჩემი სისუსტე რა რომ დავინახავ აი ყველაფერი მინდა რომ სპილენზია და ყველაფერი ხელნაკეთიაო როგორც გვეუბნებიან წარმოიდგინეთ ამდენი შრომა არის ამ ყველაფერში ჩადებული საერთოა აი ეს საკმაოდ დიდი ტერიტორიაა მეგობრებო თავიდან ბოლომდე ეს რო შემოვიაროთ აქ ძალიან დიდი დრო დაგჭირდება ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი ეს რატომაც არის კიდე აქვე ახლოს არის ერთ-ერთი შაჰის სასახლე რომელსაც ასევე მოვინახულებ ბაზრის ამ ნაწილში ახლა სადაც ვართ აქ არის ხალიჩები იყიდება რომელიც არის ყველა ხელით მოქსოვილი რომელიც აქვე კეთდება ესეთი პატარა საწარმოები არის სადაც აქვე ამზადებენ და აქვე ყიდიან აი აქეთ კიდევ ერთი
და აი ესე ბაზარს აქვს ძალიან ბევრი გასასვლელი და ყველგან სხვადასხვა რაღაც იყიდება. ეს კაცი უყურებს და ცრემლები მოსთვის. აი ესე მოდიხარ ბაზარში და უცებ ხვდება ადამიანი, რომელიც რამოდენიმე თვის წინ დაბომბეს. ეს არის ადამიანი, რომელიც ისრაელმა დაბომბა სულ რამოდენიმე თვის წინ ლიბანში და რომელიც იყო ჰეზბოლას ლიდერი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეგრე გვეუბნები. მაგრამ აი აქ როგორც ხედავთ, სხვანაირად უყურებენ ამ ყველაფერს, საერთოდ არ გონიათ, რომ რამეს აშავებდა ეს ადამიანი პირიქით ძალიან გული შეტკივა. აქაც პატარა საცობში მოვყევით. არ გავდივარ. ვითხრა და უთმენიშია. ქაოსი, მეგობრებო, ქუჩებში არის სერიოზული ქაოსი. აი ესეთ ქუჩაზე გამოვედით. აქ მოვედი ესეთი ხალხმრავალი ქუჩები არის. აი კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია, ის ქუჩა სადაც ვიყავით, არის ნასერ ხოსროს ქუჩა, რომელიც ყოფილა ირანელი მოგზაური და მთელი მსოფლიო შემოულია. და აი სიმბოლური არის, რომ ამ ქუჩიდან ახლა მევწერ ვიდეოს და გეუბნებით, რომ არხი გამოიწერა. აი ესეთ პატარა ქუჩას მოვადექი კიდე. აქაც იგივე ბევრი სავაჭრო რაღაცეები არის, მაგრამ აქ არის ძირითადად შემოტანილი რაღაცეები. დუბაიდან შემოდის ძირითადად და აი ამ ქუჩაზე იყიდები. როგორც მითხეს, ძირითადად არაბების მაღაზიები არის, არაბებს შემოაქვთ აქ რაღაცეები და მე უკვე ვაჭრობ. ესეთი ლამაზი პატარა ქუჩა არის. აი ესეთი საინტერესო რაღაცეებია მაღაზიაში, რადგან ალკოჰოლი არ შეიძლება და სასმელს აქ არ სვავენ, უალკოჰოლო ლუდებს ყიდულობენ და აი ესეთი უალკოჰოლო ბალტიკა ძალიან პოპულარულია აქ მოკლედ რა. ჩვენი შემდეგი ლოკაცია იქნება თეირანის კიდევ ერთი მთავარი სანახაობა, რაც არის შაჰის სასახლე, ბოლო შაჰი, რომელიც იყო ირანის და იქ რომ მივალთ უკვე საინტერესო რაღაცეებს გეტყვით და რა თქმა უნდა იქაც მეტროთი წავალთ. აი ერთ-ერთ ლამაზ ქუჩაზე მოვხვდი კიდე და მინდა აღვნიშნო, რომ დღეს სადაც დავდივარ, თითქმის ყველგან აი ესეთი ლამაზი მოწესრიგებული და სუფთა ქუჩები არის. ნაგვის ურნას დგას აქვე და ნაგვის ურნასთანაც კი სუფთავი არის. გამარჯობათ ქალბატონო. აი ბროწეულის წვენსაც დავაგემოვნებთ ახლა აქვე. ბროწეულის წვენია და პორტუგალიის წვენს. აი აგი მაგარი. ერთად ურევენ? არა და. ისე შეგამოვიდა ამბობ იმერნარო. ნახე სამხია გიფიქეთ. რეგემო. მაგარია. მართლა ძალიან კაია. სუფთა, ნატურალური. აი ესე ვსეირნობ და რასაც ყველაზე ნაკლებად მოველოდი, პარკინგი, მეგობრებო. შეხედეთ, როგორი პარკინგი არის შუა თეირანში. მოკლედ ეს არის მეგობრებო, აი თეირანის ცენტრი, ანუ ყველაზე ცენტრალური ნაწილი რაც არის, ცენტრი ზოგადად დიდი არის ამ ქალაქში, იმიტომ რომ დიდი ქალაქია, მაგრამ აი ახლა სადაც ვიმყოფებით, ეს არის ყველაზე ცენტრალური ნაწილი ამ ქალაქის. და აი ძალიან ბევრი საკვები ობიექტები, ახლა ყველაფერს კარგად განახეთ. აი ესეთი ადგილია. Hello. Good luck. აი ესეთი ადგილია მეგობრებო, ტკბილეული, საჭმელი, სხვადასხვა დასაჯდომები. აი ესეთი ლამაზი მოწესრიგებული და სუფთა ადგილია. სხვათა შორის აი საკვები ობიექტები რაც არის, აი ყველგან ძალიან ისე მიგდის გული რა, იმიტომ რომ ძალიან სუფთად არის ყველაფერი გაკეთებული.
გავიძარით ჩვენი შემდეგი ლოკაციისკენ. აი მეტროებზე რასაც ვამბობდი, შეგიძლიათ ნახოთ, რომ სისუფთავეა, მოწესრიგებულია. რა თქმა უნდა, ეხლა ყველაფერი 100%-ით იდეალურად არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეგიძლიათ ნორმალურად, კომფორტულად სისუფთავეში იმგზავროთ. სულ რაღაც 16 გაჩერება და დანიშნულების ადგილზე ვართ. სერიოზული ქაოსია ქუჩებში. ფეხით სიარულიც კი ძალიან ძნელი არის, იმდენი ადამიანია, რომ ფეხით სიარულითაც ძალიან დიდ დროს ანდომ. ეხლა სადაც ვართ, ეს არის ქალაქის ყველაზე ჩრდილოეთი ნაწილი და აი პირდაპირ ხის ძირში ვართ, ზემოდან საკმაოდ დიდი მთები არის. და ცოტა სიგრილია აქეთ უფრო. გზად ესეთ მეჩეთში შემოვიარე, მეგობრებო. ახეთ რა სილამაზე არის და გამოვთხრილეს, რომ გადაღება არ შეიძლებაო და შევეცდები, რომ ფარულად გადავიღო ეხლა შიგნით. ეს არის მეგობრებო, საფლავი, სადაც დამარხული არის ერთ-ერთი სულიერი ლიდერი, ასე ვთქვათ. და წარმოიდგინეთ, აი ეს არის მთლიანად ვერცხლის გარედან. წარმოიდგინეთ, რამდენი არის ამ ყველაფერზე ნაშრომი და ნაწოლები და აი შეგნით თუ გამოჩნდება ძალიან ბევრი ფული ყრია რა. ეტყობა რაღაცას ნიშნავს ეს ყველაფერი. ეს არის თვითონ შეგნით მთლიანად შუშებით არის მოპირკეთებული, ნახეთ. ასი ლამაზია. ახლა შევეცდები რომ ჩუმად გადავიღო, იმიტომ რომ არ შეიძლება გადაღება და ნახეთ რა სილამაზე არის უბრალოდ შეხედეთ. მთლიანად არის შუშებით ყველაფერი გაკეთებული. ვიდრე სასახლეში ავიდოდეთ, აი ესეთ ადგილას შემოვიარეთ, ეხლა სადაც დავაგემოვნებ ქაბაბს ადგილობრივს, რომელსაც ძალიან აქებენ და შევიდეთ ეხლა და დავაგემოვნოთ, მაგრამ იმდენი ხალხი არის, რომ რიგის ნომრებს გაძლევენ და გარეთ გახარ ელოდები, რომ განთავისუფლდება ადგილი და ცარიელი მაგიდა იქნება, მერე უკვე შეგეძლება შესვლა და ჩვენ ვართ 76 რიგში. ჩვენ წინ რამდენია ზუსტად აღარ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი ხალხია. მეგობრებო, აი ესე გამოიყურება ჩვენი შეკვეთა, ამას შეხედეთ. ანგემრიელად გამოიყურება. ეს კაბაბი ქათმის არის, ხო? ხო? ქათმის არის ეს კაბაბი? სხვადასხვა. ქათმისა. ციცაკა ალბათ ცხარე იქნება, ხო? აუსინჯო ცხარე ციცაკა. აი ცხარე. ძალიან გემრიელია, მაგრამ რამე соуსი მოუხდებოდა. რამე соуსი რა ქონდეს? რო რაღაცა ისეთი. ქათმის მწვადი მეგობრებო არის ძვლიანი ნაჭრები და ამ ჩვეულებრივად ძვლიანი ნაჭრები არის შემწვარი. აი ბარკალიც არის, აქ ხედავ რა. ჩვენთან ეგეთი რაღაცები არ ხდება, მაგრამ ძალიან გემრიელია მართლა. 10-დან 10 ამ ყველაფერს ჩემგან. წავედი ახლა ბოლომდე კარგად ჭამო და მე გავაგზავნებ გზას. შემიძლია ვთქვა, რომ 1,800,000 გადავიხადე ამ ერთ ჭამაში რა. 1,800,000 გადავიხადე, მაგრამ ეს გამოდის დაახლოებით $20, $20-23, რაც მაინც ძალიან კაი ფასი არის, იმიტომ რომ ორმა ადამიანმა აი ძალიან გემრიელად ჭამეთ. დაგვრჩა კიდე ბოლომდე ვერ ვჭამეთ, რაც კაი ფასია რა. ხოლო რაც შეეხება ჩვენ შემდეგ ლოკაციას, მოვედით, ეს არის უკანასკნელი შაჰის ერთ-ერთი სასახლე, სადაც ცხოვრობდა, დროს ატარებდა და სამწუხაროდ შიგნით შესვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა ხუჩაბათობით ეს ადგილიც ისვენებს და დაკეტილია, მაგრამ ეზოში შემოგუშვეს და აქვე ეზოს დავათვალიერებთ, ყველაფერს კარგად ვნახავთ და თან საინტერესო ინფორმაციას გაგიზიარებთ. აი ეს ფეხსაცმელი დაასწორებდა რა. თუ ჩანს ფაფახი აქაც ცოდნიათ.
შაჰის დროინდელი. მამამისი ხო? საფრანგეთში ცხოვრობს ეს ბებერი ქალია უკვე. საიდან თუ არა ირანის უკანასკნელი შაჰის სასახლიდან მოგიყვებით ახლა ირანის შესახებ რამოდენიმე საინტერესო ფაქტს ისტორიიდან. სპარსეთი დღევანდელი ირანის ისტორიული სახელწოდება წარმოადგენს ერთ-ერთ უძველეს და გავლენიან ცივილიზაციას მსოფლიოში. მისი ისტორია 1000 წლეულებს მოიცავს და მრავალი დიდი იმპერიისა და კულტურული მიღწევის აკვანია. წარმოიდგინეთ, ირანის ტერიტორიაზე ძველი ცივილიზაციები ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-7 საუკუნეში გაჩნდა, ხოლო ირანი როგორც თანამედროვე სახელმწიფო ჩამოყალიბდა უკვე 1503-1736 წლებში, რამაც განსაზღვრა მისი კულტურული და რელიგიური იდენტობა, კერძოდ შიიტური ისლამის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. ირანის ოფიციალური ენა დღემდე არის სპარსული ენა და წარმოიდგინეთ, ირანის მოსახლეობა დღეის მონაცემებით 92 მილიონ ადამიანზე მეტია. ხოლო ირანის ისტორიაში ყველაზე საინტერესო ნაწილი მოხდა ალბათ 1979 წელს, როდესაც მოხდა ისლამური რევოლუცია აიათოლა ჰომეინის ხელმძღვანელობით, რის შედეგადაც გაუქმდა მონარქია და შეიქმნა ისლამური რესპუბლიკა. ირანში ახლა არის 1403 წელი, წარმოიდგინეთ და დაახლოებით 2 თვეში დადგება ახალი წელი, აქ იზეიმებენ 1404 წელს. არ დაგაუწყდეთ, დღესდღეობით ირანი არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სანქცირებული ქვეყანა, ზუსტად ჩრდილოეთ კორეის მერე ირანს ყველაზე მეტი სანქცია ადევს მსოფლიოში. აი ეს არის შაჰის ერთ-ერთი რეზიდენცია, მეგობრებო. ამის გარდა თეირანში კიდე რამოდენიმე აქვს რეზიდენცია. ჩვენ ერთ-ერთი ეს მოვინახულეთ. საკმაოდ დიდი ტერიტორიაა და კიდე ერთი საინტერესო რაღაც უნდა გითხრათ. ბოლო შაჰი ვინც იყო, იმისი ცოლი თურმე დღემდე ცოცხალი არის და საფრანგეთში ცხოვრობს და ირანის ბოლო შაჰი, რომელიც გარდაიცვალა, ყავდა ბიჭი, რომელიც დღეს ცხოვრობს ამერიკაში და ოპოზიციაში არის, ამიტომაც დიდი შანსია, რომ დაბრუნდეს მთავრობაში. და სხვათა შორის ირანი დღესდღეობით ყველასთვის ასოცირდება ისეთ ყველაზე ჩაკეტილ ქვეყანასთან, სადაც არავინ არ ჩადის, ასე შემდეგ, მაგრამ ვისაც გაინტერესებთ, უბრალოდ ჩაწერეთ, როგორი იყო ირანი ისლამურ რევოლუციამდე, 79 წლამდე და დარწმუნებული ვარ, ძალიან გაგიკვირდებათ, ვისაც არ გინახავთ, საერთოდ სხვა ირანს ნახავთ. აბა წავედით, სულ რაღაც 18 გაჩერება და შემდეგი დანიშნულების ადგილზე ვარ. და აი ისიც როგორც იქნა მოვაღწიე მეგობრებო, გზაში დაგვაღამდა, მაგრამ ეს არის თეირანის მთავარი სიმბოლო, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნაგებობა თეირანში, ეს არის აზადის კოშკი, რომელიც 1971 წელს ააშენა ირანის შაჰმა. დარწმუნებული ვარ, ერთხელ მაინც ეს შენობა ყველას გინახავთ. შიგნით როგორც ვიცი, ასევე მუზეუმებიც არის, მაგრამ დღეს უკვე გვიანია, სამწუხაროდ შიგნით ვეღარ შევალ. ეს შენობა ასევე ცნობილია როგორც თავისუფლების კოშკი. აი მთლიანი ტერიტორია რო კარგად დაგანახოთ, მოკლედ ძალიან დიდი მოედანი არის და ამ მოედნის შუაგულში არის ეს კოშკი. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ქალაქში რო შემოდიხარ, პირველი ხდება ეს კოშკი. მეც რო ჩამოვედი ამ ქალაქში პირველად, აი ცენტრალური მოედანივით არის და პირველი ხდება ეს. აი ნახეთ აქედან კოშკიდან აქ ჩამოსასვლელი არის ქვემოთ. და ესეთი დასაჯდომები არის, შეგიძლია დაჯდე, ჩაი დალიო. მოკლედ დღეს კაი დამღლელი დღე გამოვიდა, მეგობრებო. ეხლა ამ ყავას დავლევ და მე ნელ-ნელა გავუყვებით უკვე სახლისკენ გზას. და ამასობაში მინდა რომ აი ეს ultra human ring არის კარგად გაგაცნოთ, მოკლედ. ეს არის მოწყობილობა, როგორც უკვე გითხარით, ბევრ რამეს აკონტროლებს ორგანიზმში, მაგალითად
რამდენი კალორია დაწვი, რამდენი ნაბიჯი გადადგი, როგორ გეძინა, სტრესის დონეს და ასე შემდეგ. აი მაგალითად საკმაოდ მშვიდად ვარ, როგორც ჩანს მოგზაურობა კარგად მოქმედებს ჩემზე, იმიტომ რომ თბილისში სტრესი უფრო მაღალზე არის ხოლმე. აქ არის საუკეთესო დრო მაგალითად როდის შეგიძლია ყავა დალიო და ასე შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცეები არის და კალორიებზე რო ვთქვი, კალორიებზე ძალიან კარგი რაც არის 12 საათს როგორც კი გადაცდება, ავტომატურად იწყებს ათვლას კალორიების დაწვის. ანუ ეს არ თulis მარტო იმ შემთხვევაში თუ ენერგიას დახარჯავ ან რამე. მაგალითად ძილში რამდენი კალორია დახარჯე, მაგასაც კი აკონტროლებს. ასევე დამატებით შეგიძლიათ დაამატოთ ვარჯიშის დროს მაგალითად სხვადასხვანაირი ტიპის ვარჯიშები და ესეც თავისთავად სტატისტიკაში იქნება მერე საბოლოოდ შეყვანილი რამდენი კალორია დაწვი და ასე შემდეგ. მოკლედ აი ესეთი საინტერესო რაღაც არის და გზადაგზა კიდე გაგაცნობთ ხოლმე სხვადასხვა რაღაცებს რა შეუძლია ამ ბეჭედს. დავალაძე ყველა. ასეთი ინსაიდერი. სხვათა შორის ქუჩაზე გადასვლა არც აქ არის მარტივი საქმე. კაციშვილი არ გითმობს, გადაგივლიან ეგრე. საოცრება უნდა განახოთ ახლა. სატენები ვნახე, მეგობრებო, ელექტრომანქანის. მე პირადად ელექტრომანქანა მყავს თბილისში და ძალიან დიდ ეკონომიას მიკეთებს, ანუ მართლა, მაგრამ ირანში, სადაც ბენზინი 10 ლიტრა ღირს 1 ლარი, არ ვიცი, აი რატო უნდა ყავდეს ელექტრომანქანა, გარდა იმისა, რომ ეკოლოგიაზე ზრუნავ, მაგრამ ეკოლოგიაზე როგორ უნდა იზრუნო 15 მილიონიან ქალაქში რომ 3 ელექტრომანქანა დადის. რატო იტანჯავს ახლა ეს კაცი თავს, არ ვიცი, მართლა. 10 ლიტრა 1 ლარი წარმოიდგინეთ. დავბრუნდით მეგობრებო სახლში საკმაოდ დამღლელი, ნაყოფიერი და საინტერესო დღის მერე. თქვენთვის მომენტია ამ ყველაფრის შეფასება, დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვიდეოს კომენტარებზე, ლაიქებზეც ძალიან კარგად აისახება ეს ყველაფერი. სახლში უკვე ტაქსით დავბრუნდით, რადგან საცობები უკვე გადავლილი იყო და ჯობდა ტაქსით წამოსულიყავით, ბევრად უფრო მალე მოვედით. საცობები იყო პერიოდულად, მაგრამ გუშინდელივით ნამდვილად არ იყო, დღეს შედარებით ნაკლები საცობები იყო და ბევრად უფრო სწრაფადაც მოვედით სახლში. მოკლედ დღევანდელი ვიდეო აქ დავასრულოთ. წავედი ახლა დავისვენებ მოუწესრიგდები და მოვემზადები ხვალისთვის. ხვალ დილით მაქსიმალურად ადრე შევესწრები რომ გავიდე ავტობუსების გაჩერებაზე და წავალთ ქალაქ ისპაანში, სადაც არანაკლებ საინტერესო რაღაცებს ვნახავთ, ასე რომ არ ხიქონდეთ გამოწერილი, რომ არ გამოგჩეთ შემდეგი ვიდეო და წავედი ახლა და ერთ კვირაში შევხვდებით.